მოგესალმებით ყველა შემომეგობრებო ვიდეო ლესონზე, მე ვარ მიშო. და დღეს მე ვაგრძელებ ასე თქვა თქვენთვის ვიდეოების შემოთავაზებას. დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში კი შემოგთავაზებთ ახალ ტოპ 5 თამაშს სუსტი კომპიუტერებისათვის, ნაწილ 23-ს. მოდით განვიხილოთ დღევანდელი ხუთეული, მეგობრებო, და გადავიდეთ უშუალოდ თამაშებზე. პირველი თამაში ჩვენს ტოპში ეს არის Call of the Rage, გენიალური თამაში, სადაც მთავარი სიტუაცია ვითარდება უკრაინის ტერიტორიაზე, სადაც მოხდა მეგობრებო ატომური აფეთქება, რის შემდგომაც ადამიანებმა განიცადეს მუტაცია და გადაიქცნენ სხვადასხვა არსებებად. ამავდროულად, ამ ასე თქვათ აპოკალიფსის შემდგომ გადარჩენენ რამოდენიმე ასე თქვათ ადამიანები, რომლებიც იმალებიან სხვადასხვა სამალავებში და ჩვენს მთავარ გმირს უწევს მათი მოძებნა, მათთან დაკონტაქტება და სახიფათო ტერიტორიიდან გაყვანა. ამის შემდგომ კი უშუალოდ მათთან ერთად სხვადასხვა იარაღის დამზადება და მუტირებულ მონსტრებთან დაპირისპირება. თამაშის ძირითადი მოთხოვნილებები არის ის, რომ ასჭირდება ნებისმიერი Windows-ი, ოპერატიული 2 GB მოცულობის, ხოლო ვიდეო კარტა 512 MB მოცულობის. შემდგომი თამაში დღევანდელ ჩვენს ტოპში ეს არის Evil Days of Lucky Johnny. ეს არის გენიალური თამაში, სადაც მთავარ გმირს პერსონაჟს ერგო მეგობრებო ანდერძის სახით დიდი კაზინო, რომელსაც დაეპატრონა ქალაქის მთავარი მაფია. აქედან გამომდინარე, ჯონის უწევს ძალიან ცუდი ასე თქვათ მომენტების გადატანა, მეგობრებო, კანალიზაციის გზების გამოყენება, მისათვის რომ საკუთარ კაზინოში შეიპაროს და ისევ დაიბრუნოს მართველობა უკან. თამაშის ძირითადი მოთხოვნილებები არის ის, რომ ასჭირდება ნებისმიერი Windows-ი, ოპერატიული 512 MB, ხოლო ვიდეო კარტა 64 MB მოცულობის. რიგით მესამე თამაში ჩვენს ტოპში ეს არის The Prairies of Man, გენიალური თამაში, რომელიც 2015-2016 წლისაა, მეგობრებო, ზუსტად აღარ მახსოვს. თამაში დამატებულია უამრავი ახალი ნოვატორული გეგმები, მეგობრებო, დიზაინერებისაგან მას გააჩნია ძალიან დახვეწილი გრაფიკა და კიდევ უფრო მეტად საინტერესო ასე თქვა ჩინაარსი. აქედან გამომდინარე, ყველას გირჩევთ, რომ გაიაროთ სიუჟეტური ხაზი თავიდან ბოლომდე, ვინაიდან და რადგანაც თამაში მართლაც რომ კარგი ასე თქვა შთაბეჭდილებებს დატოვებს ნებისმიერ თქვენგანზე, მეგობრებო, ვის გადაწყვეტთ, რომ ეს თამაში თავიდან ბოლომდე გაიაროს. ამ თამაშის ძირითადი მოთხოვნილებები არის ის, რომ ასჭირდება ნებისმიერი Windows-ი, ოპერატიული 2 GB მოცულობის, ხოლო ვიდეო კარტა დაახლოებით 512 MB მოცულობის. შემდგომი თამაში ჩვენს ტოპში ეს არის Randy Kentucky and the Next Generation Chickens, გენიალური თამაში, სადაც მთავარი სიტუაცია ვითარდება კენტუკის ტერიტორიაზე, ამერიკის შტატში, მეგობრებო, და მთავარ ფერმერს, რომელიც არის ჩვენი ასე ვთქვათ თამაშის სიუჟეტის მთავარი პერსონაჟი, უწევს სხვადასხვა ასე ვთქვათ გენერაციის ქათმებისგან თავისი ბაღის დაცვა და მათი მოგერიება სხვადასხვა სახის იარაღებით, ვინაიდან და რადგანაც ისინი ანადგურებენ მთლიან მოსავალს და ამ ფერმერს არ უტოვებენ არანაირ შანსს, რომ გადარჩეს. თამაშის ძირითადი მოთხოვნილებები არის ის, რომ ასჭირდება ნებისმიერი Windows-ი, ოპერატიული 512 MB, ხოლო ვიდეო კარტა 128 MB მოცულობის. შემდგომი თამაში ჩვენს ტოპში ეს არის Floor Kids-ი, გენიალური თამაში, ვისაც უყვარს მუსიკა, ჰიპ-ჰოპი და კარგად შეუძლია შეიგრძნოს რიტმები, ვინაიდან და რადგანაც თუ თქვენ ეს ყველაფერი კარგად შეგიძლიათ, მეგობრებო, დროულად შეძლებთ სხვადასხვა ღილაკზე თითების დაჭერას და ამის მეშვეობით თქვენი პერსონაჟი შეასრულებს ძალიან რთულ ასე ვთქვათ ფრისტაილის ცეკვებს. აქედან გამომდინარე, ის დაიწერს ძალიან ბევრ ასე ვთქვათ მაღალ ქულებს, რისი მეშვეობითაც ის მოახერხებს ასე ვთქვათ ქუჩის შეჯიბრში გამარჯვებას და მთლიანი ასე ვთქვათ ჯილდოს მიღებას. თამაშის ძირითადი მოთხოვნილებები არის ის, რომ ასჭირდება ნებისმიერი Windows-ი, ოპერატიული 1 GB მოცულობის, ხოლო ვიდეო კარტა 512 MB მოცულობის. დღეისათვის კი სულ ეს იყო. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდებათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. იმედია მოგეწონათ ჩემს მიერ შემოთავაზებული ახალი ხუთეული, მეგობრებო, და შეარჩევთ თქვენთვის სასურველ რომელიმე თამაშს. კიდევ ერთხელ გიხდით ყველას ძალიან დიდ მადლობას ყურადღებისათვის.